Sagam shudobis khalkom. Amtsutchevi mqotsebi Gatianis klinikastan. Etori kats shemovides da ugiqobit ambavs da simasles mamka onashvilis mdgomareobis shesakhep detalur informatsias getqits da tu gnebo tavits gaaziarit es videots. Qolam gaigos ra xteba mamka მონაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. შემოგვერდეს რამდენიმე ადამიანი გადააზიარეთ ეს ვიდეო და მოასმენინეთ ყველას მე მამუკას და ჩვენს მეგობრებსაც შემოვიყვანეთ ეს. მოკლედ გეტყვით, ეხლა ვიმყოფები რატიანის კლინიკაში წუხელ, ანუ დღეს გამთენისას სადღაც 2 საათისკენ ნატახტართან მოხდა ძალიან ძიმი ავარია. Autosagzao შემთხვევა, მამუკა ონაშვილი მოყვა ავარიაში, ის არიჯდა საჭესთან ის და მისი მეგობარი და მას დაეჯახა ნატახტართან ავტომანქანა, ამავე წყლარამიშველობა ავტომანქანა, რომლის ახალგაზრდა მძღოლი 22 წლის ბიჭიც ადგილზე გარდაიცვალა სამწუხაროდ. Misi mgzavri kargatari mamuka onashvilis mankanaze vinc ijda mzgoli is normalurat arda tavar mamuka onashvili amjerat amtsutshi aparatzia miertebuli sul mdgomareobashia tumtsa tlat uimebeze ara tsnevas ver uregulireben zalyan magari tsneva ak da me ekhla ai amtsutshi iqo shesuli klinikashi iqo dato shesuli როსტიკა ჩვენი მეგობარი და დათო უკეთესად მეტყვის, ეხლა იმიტომ რომ უკეთესად იცის რა ინფორმაცია გქონდა. დათო, იცი რა მინდა მითხრა, შენ იყავი შესული და დეტალურად რა ინფორმაცია გაქვს. Ну, ექიმმა რა თქვა, ეხლა რეანიმატოლოგი სიტუაცია არის ძიმე. ყველაფერი გაკეთდა და 11 პერსონალი გასწრებს, მაგრამ წნევა ვერ ურეგულირება. აღარ წნევა. თამაში წნევა რა და სამი პრეპარატი ვიჭერ წნევას და პლუს დადინებული ყავს ხელოვნებაზე, რომ ორგანიზმი უშიშ მდგომარეობაში იყოს და წნევა დაიჭირება. ანუ რაღაც ესეთი დაზიანებები ფიზიკური და შინაგან ორგანოებში. შინაგანი ორგანოებში კუჭზე ქონდა ნახეთი, როგორც ექიმმა თქვა. მაცლობები იყო დაზიანებული და ხერხემლის მალები არისო. ქირურგიული ოპერაცია დაჭირდა. ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა გუშინ და ეს ოპერაცია არის ზუსტად ახლა ის მომენტი, რომ წნევა დაურეგულირდეს და მაქსიმალურად დაგეგმოს. ანუ ამ წუთში რა სიტუაცია, რომ წნევას იჭერენ ამ პრეპარატებით. კი, და მე ეს ამბობთ, რომ მეგონა გამოვიდეს. Ну, როგორც მე ვთქვი, ახლა ეს წერამცა რომ დაიწყები, რომ სამწუხაროდ ის ახალგაზრდაზე დაიწყო, ვინც სამწუხაროდ ის იქეთ მეორე მანქანაში, ვინც ის დასაჭესთან შკოდა იყო, შკოდა. ეს ავტომობილი იყო, ის გარდაცვლილი ახალგაზრდაზე. ეს მამუკას ავტომანქანა გადაბრუნდა? მამუკა, როგორც თქვენს, მამუკა გვერდით იჯდა. საჭესთან არის და მამუკა მანქანას არი მარცხნივ დაჯახებული. ძღოლის ხარეს არის დაჯახებული და მანქანა გადაბრუნდა. კიდე ერთხელ რომ მოიყვანეს კონტაქტური იყო ქენთან ეკითხა და კონტაქტური იყო რომ მოიყვანეს. და ეს ძღოლი მამუკას როგორ არ ვიწოდე ეს როგორ ის კონტაქტურია ეს ყოველ ოპერაცია მოტაქტურია და ოპერაცია ჩაუტარდა და კონტაქტურია. ანუ ხა მამუკას პრობლემა გვაცის რომ წნევი დარეგულირდება და დაჭერანები ეს. გასაგებია. კარგი, მოკლედ ეხა აქ ეზოში მამკას მეგობრები მოდიან ბევრი და რა ვიცი, თქვა უნდა ყველა გულშემატკივროს და აჩი ერთი წუთი მოდი თუ შეგიძლია რა, აჩი. ერთ წამ მოდი რა. ყველა გულშემატკივროს როგორ შეუძლია და ყველა რა თქმა უნდა ლოცულობს. ეს ამბავი მოხდა, ეხლა კი არა ერთ როგორ გავცემდა ინფორმაცია. ერთი საათი წინ კი არა დღეს გამთენისას 2 საათზე სადღაც. დაახლოებით პირველდან 2 საათამდე როგორც მე მაქვს ინფორმაცია მარტო ერთში ღამის პირველდან 2 საათამდე. ღამის გამთენ დღეს
Arge, moglet, un robot, zic, hai, tacat, un megobrobi, un alien, se crede, da, gera, saci, sunt izdaci, factura comatului, fac comatului, Mancanis, să vă zimi avaria și mancanis, gada pune bulierti, dar mi zala mea ore, dar nu chider că s-a întâmplat, mancanis, doi, a fost asta, deci, dar da, i-a dat, nu s-a întâmplat, mi s-a dat, s-a stabilit, sunt am bărbat. Tragedie, s-a și ne-am bărbat. O, mogle, să zic, pas, mă gură, mamu, ca nu au cele, te arată ce orep, s-a bednirat, s-a scalia, dar nu ar gădari, s-a scalia, dar nu ar gădari, s-a scalia, dar nu am dacuia, am sarcici. Urnalobis proces, reabilitația, urnalobis proces, imi din arevzda, tu ragața, sasike tu ambavi romic neba, ima sa ce gata obinet, a cheha, ce vit, mi se amego prostan iertata, media, ola peric, argati neba. Socalia, argada, arist covervit, imagram, esaris, acum am etcomatia, arpi.